კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელმა მაჟორიტარობის კანდიდატებთან ერთად კოალიციის თელავის რაიონული ორგანიზაციის წინ საქართველოს პენიტენციალურ სისტემაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით საპროტესტო აქცია გამართეს და მთავრობას და პრეზიდენტს გადადგომისკენ მოუწოდეს. აქციის მონაწილეთა განცხადებით 18 სექტემბერს ტელეკომპანიების მაესტროსა და TV9 ეთერში გავრცელებულმა ვიდეო მასალას, სადაც გლდანის მერვე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში პატიმრების წამებისა და არაადამიანური მომპყრობის ფაქტებია ჩაწერილი, ყოველგვარ მოლოდინს გადააჭერბა. კოალიციის წევრების განმარტებით 18 სექტემბერს გავრცელებული კადრები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ არაადამიანურ რეჟიმს, რომელიც არსებობს საქართველოს სასჯელ აღსრულების სისტემაში და მიიჩნევენ, რომ არ არის საკმარისი ამ დანაშაულის მხოლოდ აღმასრულებელი პირების თანამდებობიდან გადაყენება, ან თუნდაც მათი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა. შეიძლება მოპყრობოდა თავის საკუთარ მოქალაქეებს. ცოტანი ვარ დღეს აქ შეგრეფილები და უფრო და უფრო უნდა გამრავლდეთ. სამწუხაროდ უკვე მეორე დღეა მთელი საქართველო. დიდი ხანია ვსაუბრობთ, რომ ჩვენი ხელისუფლება არის მოძალადე, არ ღვევს ადამიანის უფლებებს, არ ღვევს პატიმრების უფლებებს. მაგრამ თუ ამ დონეზე საზიზღარი იყო ჩვენი ხელისუფლება და ამ დონის მოპყრობა შეეძლო საკუთარ მოქალაქეებზე, ნამდვილად არ წარმომედ. მე პირადად არ წარმომედგინა და ფაქტიურად სიტყვები არ ყოფნის რა უნდა ვთქვა. როგორ შეიძლება რომ უშველოს ვიღაცის გადადგომამ, ან ვიღაცის დაპატიმრებამ. ფაქტია რომ ჩვენმა ხელისუფლებამ დაგვიმტკიცა, რომ არის მახინჯის სულის მატარებელი. და არ შეიძლება რომ ასეთი მოძალადე ხელისუფლება ყავდეს ერთს, რომელიც იბრძვის თავისუფლებისთვის, რომელიც იბრძვის დამოუკიდებლობისთვის. მე მკითხეს რომ აბაო რატოა დამნაშავე პრეზიდენტიო? მაშინ მე ვარ დამნაშავე და არიქა ეხა დამიჭირეთ. აბა ვინ არის დამნაშავე? ეს ხომ სისტემაა, ეს ხომ არ არის ერთეული მოვლენა, არა, რასაც ჩვენ ორი დღეა უყურებ და გვპირდებია რომ კიდე ბევრი იქნება, თურმე ამისთან არა. ეს უნდა დამთავრდეს, იცი, აუცილებლად. მე ერთი რამე შემეძლია უთხრა ყველას, მთელს საქართველოს, ჩემს მეგობრებს, ტელევიზიებში, თეატრებში, ყველგან, რომ ჩვენ თუ დღეს არ დავდექით სიმართლის მხარეს, ჩვენ დავიყურებით, ჩვენ ერი აღარ ვიქნებით. იმიტომ რომ ის ძალადობა რაც ციხეშია, ის ამ სოფლებშიც არის. ის საქართველოს ყველა კუთხეშია. სიტყვები არ ყოფნის თუ როგორ შეიძლება რომ თქვა, რა შეიძლება რომ უწოდო აი ამ შემზარავ ფაქტს. ეს არის უშუალოდ პრეზიდენტის დანაშაული და მე მოუწოდებდი და თითოეული ადამიანი ფიქრობ რომ აი ასე მოუწოდებს პრეზიდენტს და მის აკარმუყარ ხალხს, ვინც მის გვერდზე არის, რომ დატოვოს თავის თანამდებობა, დატოვოს პრეზიდენტობა და მოშორდეს საქართველოს.